მოგესალმებით, სულ უფრო მწვავდება საერთაშორისო თანამეგობრობის და საქართველოს მეგობრობის მხრიდან საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული წესწყობილების რღვევის შეფასებები. სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის ელმარ ბროკის განცხადება, რომელიც არის ალბათ ყველაზე მწვავე განცხადება, რაც კი გაკეთებულა დღევანდელ დღემდე საქართველოსში ოპოზიციის წინააღმდეგ მიმდინარე ანგარიშწორების კამპანიის შესახებ. ამ განცხადებაში არის არათუ შეშფოთება გამოთქმული, არამედ პირდაპირ არის გამოყენებული ისეთი სიტყვები, როგორც არის დაგმობა. ელმარ ბროკი, რომელიც არის ყველაზე გავლენიანი ევროპარლამენტის წევრი, გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, და სახალხო პარტიის ფრაქცია ევროპარლამენტში, ყველაზე დიდი ფრაქცია, პირდაპირ გმობენ იმ პოლიტიკურ ვენდეტას და ანგარიშწორების კამპანიას, ვციტირებ განცხადებას, რაც მიმდინარეობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. არის ძალიან მწვავედ გაკრიტიკებული წინასწარი პატიმრობის მისჯა გიგი უგულავასთვის, არის ძალიან მწვავედ გაკრიტიკებული ის ზეწოლის კამპანია, რომლის შედეგადაც 25-მა კანდიდატმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა მოხსნა საკუთარი კანდიდატურა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, და არის შეხსენებული საქართველოს ამჟამინდელი მთავრობისთვის, რომ ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან, რომელსაც სულ მცირე ხნის წინ მოეწერა ხელი, ავალდებულებს მთავრობას, რომ თანაბრად მოეპყრას როგორც ხელისუფლებაში მყოფ პარტიებს, ისევე იმ პარტიებს, რომლებიც არის ეხლა არიან ოპოზიციაში. ასე რომ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ძალიან კაფიოდ ჩამოყალიბებულ შეფასებას იმისა თუ რა ხდება დღეს საქართველოში, საქართველოს მთავრობა მიაქცევს ყურადღებას და კიდევ ერთხელ არ დაიბრმავებს და დაიყრუებს საკუთარ თავს.